ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მიესალმება მსგავსი ღონისძიებების ჩატარებას ჭიათურის მუნიციპალიტეტში. ვფიქრობთ, რომ მსგავსი ღონისძიებების ჩატარება ხელშეუწყობს ჭიათურის ტურისტული პოტენციალის განვითარებას სათავგადასავლო მიმართულებით? საღამოებით ძალიან მრავალფეროვანია, ხან ძალიან მშვიდი და სანახაობრივი, ხან კი ხმაურიანი და მუსიკით გაჟღენთილი. იქით კოციას მღვიმესთან გალაქტიონის პოეზიაზე დადგმული თანამედროვე ბალეტი, ლექსის რიტმზე აყოლილი სხეული და გარინდებული მაყურებელი. შორეული ქალის ეშხი მოვა, მაგრამ როდის სიყვარული სასახლეში მხოლოდ ერთხელ მოდის. აქეთ ჭიათურის შუა ცენტრში გამართული მუსიკალური საღამოები, რომლებმაც თაობები გაერთიანა. პირველად ვუკრავთ ამ მართლა მშვენიერ ქალაქში, რო დავინახ ეს კლდეები, მივხვდი, რომ ძალიან მაგარი ადგილი არის და პლიუს კიდე ახალგაზრდობა რო ვნახე, მივხვდი, რომ გველოდებიან აქ. ხოდა იმედია, ჩემი მოლოდინი გამართლდება და კონცერტიც კარგად ჩაივლის. და იმედია კიდევ ჩამოხალხებია. მე ძალიან მინდა. ძალიან მაგარი საღამოა. და ყოველთვის ეს კონცერტები გამართოთ ჩვენ თეატრში. ჭიათურაში გატარებულმა დაუვიწყარმა სამმა დღემ ნამდვილად დაგვარწმუნა, რომ ამ ქალაქს მართლაც უდიდესი პოტენციალი აქვს, რომ საქართველოში ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ტურისტულ ზონად ჩამოყალიბდეს. მოკლედ, ჭიათურაშიც საინტერესოა, რა თქმა უნდა. უნდა აღმოაჩინოთ არა მარტო ჭიათურა და არამედ მთელი ქვეყანა და თანახა განსაკუთრებით შემოდგომა. ესეთი კარგი სეზონია, არ გცხელას, იგრილია, სიცოცარი და ახლა კახეთიდან დავიწყოთ, ხო? ჯერ თვალში მე ვიღოთ მონაწილეობა და შემდეგ გავუვა. თუ არ დაუშკარეთ, დამთავრდება ახლა ეს ფესტივალი. სულ კი არ გაგძელდება.